Morgen sammeln wir mit mir über die Bombe, weil Video meine. Didi kann ich auch wieder da mit dir, gar keine Probleme bis kaum, magram, Robert hat dort Schäuzine Fotoapparati, da ist Schäuzine Flashy. Ich hab gar keine Tot sogar die ganze Watche mit Fotoapparatis. Ჩვენი პატარა ვიდეოს ამ კამერის განხილვა ნუ დიზაინი და რამე და ახლა ვისაუბროთ იმაზე თუ რამდენად შევიძინე ეს კამერა ამ კამერაში მე მივეცი 250 ლარი ძალიან კარგი კამერაა მაგრამ ჯერ არ გამომიცდია ასევე აქვს ამ კამერას თავისი ლინზა ხოლმე აი ესეთი ლინზა აქვს თავისი აი ესეთი არის ჩვენი პირველი ფოტოაპარატი. ეხლა კი გადავდეთ ჩვენს ფლეშზე. აი ეს არის ჩვენი ფლეში, რომელსაც ჰქვია კუმენ ორი ნუთი და ახლა გადავხედოთ ამის დიამეტრს ანუ რა მასზე და შეულია მას განათება როგორ მუშაობს ეს როდესაც ჩვენ ჩავხედავთ ამას აქ ანათება წითელი და შემდეგ ამას დავწევი და ანათებს აქ არის რა მასზე უნდა დავაყენოთ ესო განაცა როგორი ხარისხი მინდოს ეს ჩვენი ფლეში ანუ როგორ მინდა რომ გაანათოს აი ესეთი პატარა ვიდეო გამოგვივიდა ჩემს ახალ ფლეშზე და ჩემს ახალ კამერაზე იმედია მოგეწონათ თუ მოგეწონათ დალაიქეთ გამოიწერეთ ჩემი არხი და ასევე არ დაგაუწყდეთ კომენტარების დაწერა